Când da gavagdzelot, საკმაოდ საჭირო თ თემაზე საუბარი, მიწის რეგისტრაცია არის სწორედ ის თემა, რომელიც ჯერ კიდევ აქტუალურ საკითხად რჩება უამრავი ოჯახისთვის და განსაკუთრებით რეგიონებში და ბევრისთვის უკვე ცნობილი გახლავთ, რომ მიმდინარეობს მიწების სისტემური რეგისტრაცია, რომელიც პერიოდულად მთელ საქართველოს მოიცავს, თუმცა ამასობაში შესაძლოა ახალი კანონიც წამოგვეწიოს, რომელიც უკანონოდ დარეგისტრირებული მიწის ნაკვეთის მფლობელებისთვის ამნისტიას გამოაცხადებს. Აი, რას გულისხმობს ახალი კანონ პროექტი და რა უნდა გავითვალისწინოთ მიწის ნაკვეთის უკანონოდ უკანონიერმა მფლობელებმა? Სწორედ ამის შესახებ ვისაუბრებთ ასოცირებულ პროფესორთან, ტრადიციულად თამარ კერძაიასთან ერთად, რომელიც ზუსტად იცის საჭირო დრო, საჭირო მომენტში, რომელი თემა უნდა გაშალოს ამ სივრცეში. Თამარ, მოგესალმები პირველ რიგში და ალბათ უნდა დავიწყოთ ამ თემის ირგვლივ საუბარი სიახლით, ახალი კანონ პროექტით. გვითხარი, რას გულისხმობს ის და რა უნდა გაითვალისწინონ მიწის ნაკვეთის როგორც კანონიერმა, ასევე უკანონო მფლობელებმა სამომავლოდ? Მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს, მშვიდობიან და პროდუქტიულ კვირას ვუსურებ, სამუშაო კვირას. Მოდი კარგად რომ გავერკვევთ ამ ახალ კანონ პროექტზე ვიზია საუბარი და ვის ეხება. Ახალი კანონ პროექტის შინაარსი არის ამგვარი, რომ ის, ვისაც დარეგისტრირებული აქვს მიწის ნაკვეთი უკანონოდ, მას შეეხება ამინისტია. Რას ნიშნავს უკანონოდ დარეგისტრირებული? Ჯერ აი აქ კარგად ჩამოვყალიბდეთ. Აქ არ არის საუბარი თვითნებურად დაკავებულ მიწის ნაკვეთებზე. Თვითნებურად დაკავებული, ანუ ის, ვინც ფლობს მიწის ნაკვეთს, მაგრამ არა აქვს რეგისტრირებული. Ის დაიკანონა, მაგრამ უკანონოდ. ხო, ანუ ამათ მოგვიანებით შევეხებით დღეს იმ მესაკუთრებს, ვინც უბრალოდ ფლობს, მაგრამ ჯერ არ აქვს დარეგისტრირებული, ამათ შევეხებით. Ეხლა საუბარია იმ მიწის მესაკუთრებზე, ვინც უკვე დაირეგისტრირა, მაგრამ ამ დარეგისტრირებას წინ სდევდა გარკვეული უკანონო მოქმედებები. Რა უკანონო მოქმედებები იგულისხმება აქ? Მოგეხსენებათ, რომ მიწების რეგისტრაცია წლებია მიმდინარეობს. მეგობრებო, ეს არ არის ადვილი პროცესი და ათასმა მოკლედ ამბავმა გადაიარა ამ მიწის ნაკვეთების რეგისტრაციის პროცესში და სხვადასხვა დროს სხვადასხვა კანონმდებლობა ჰქონდა. Მაგალითად, ერთი პერიოდი ადგილობრივ წარმომადგენელს შეეძლო თანხმობა მიეცა, ანუ გაეცა დოკუმენტი პირზე, რომ კი, თქვენ ნამდვილად სარგებლობდით წლების განმავლობაში ამ მიწის ნაკვეთით და შეგიძლიათ დაირეგისტრიროთ. ეხლა მარტივი წარმოსადგენია, რომ ყველგან ყველაფერს ვერ გააკონტროლებ და როდესაც ადგილობრივ წარმომადგენელს ჰქონდა იმის უფლებამოსილება, რომ ასეთი წერილი გაეცა სოფლის მაცხოვრებისთვის, რა საკვირველია? მაშინდელი კანონის ასეთ არაერთი შემთხვევა გვაქვს, რომ ეს ადგილობრივი წარმომადგენელი გარკვეულწილად ცოტა რამდენიმე კილომეტრით მეტ მეზობლის თანხმობა შეხვდა მარტივად და ეს აი ხო, მეორე საკითხი მეზობლების თანხმობა, ხო, იქ იყო ხოლმე რომ მეზობლები შეთანხმდებოდნენ ერთმანეთში, რომ მე შენ ამაზე მოგცემ თანხმობას, შენ იმაზე მომეცი და მოკლედ ყველანი დარჩებოდნენ ხელი და ეს ქვეყანა, ხო. აა, გარდა ამისა იყო კიდევ დოკუმენტების გაყალბების, იქ არის საარქივო დოკუმენტაცია, ამონაწერები, საარქივო ამონაწერში ზუსტად არ ჩანდა რომელ მიწის ნაკვეთზე იყო საუბარი, მე ამას ადასტურებ და ადგილობრივ წარმომადგენელს, უკეთ ბევრი მომენტი ია დაახლოებით რომ შევაჯამოთ, ეხლა ვინც გვიყურებს რომ გაერკვეს თვითონ არის ის უკანონო ფლობელი თუ არ არის, ხო, რომ გაერკვეს, ანუ თუ კი პირს თავისი საკუთრება დარეგისტრირებული აქვს, აი ჩამოთვლილთაგან რომელიმე ქმედების საფუძველზე, ან დოკუმენტის გაყალბებით, ან ვიღაცის თანხმობის მოპოვებით იმაზე, რასაც რეალურად არ ფლობდა, ეს ყველა ითვლება უკანონო მიწის მესაკუთრეებად და რა თქმა უნდა ეს არის მეგობრებო სისხლის სამართლის დანაშაული, ანუ ამაზე გათვალისწინებული არის თავისუფლების აღკვეთაც კი და ასევე ჯარიმაც. ხანდაზმულობა არ მოქმედებს, არ მუშაობს ამ შემთხვევაში? ამ შემთხვევაში ხანდაზმულობაზე არ არის საუბარი, ვინაიდან ეს სულ რაღაც ბოლო წლების ამბებია, მაგრამ კარგი არის ის, რომ ესე იგი, ვინც 2023 წლის 1 სექტემბრამდე ასეთი რეგისტრაცია მოახდინა, ეს პირები გათავისუფლდებიან სისხლის სამართლებრივი დანაშაულის, ესე იგი, მსასჯელისგან, ხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი მიწის ნაკვეთს
უკან დააბრუნებენ. აა ეს ამნისტია და დახალი ყველა პროექტი ამას გულისხმობდა. ცოტა გაკვირებული ვიცხენდი, ვიფიქრე ეს ამნისტია გულისხმობს იმას, რომ აი უკანონო დავისაკუთრე და დღეიდან ჩემი გახდება ამ ერთხელ თვალს დავუჭირო. არა, ეს იმას ნიშნავს, რომ აღარ დაიშჯები სისხლის სამართლის თვალსაზრისით. ეს ძალიან კარგი საჩუქარია, მეგობრებო, ამიტომ ერთი მიწის ნაკვეთის გამო აღრიც ნამდვილად ცხოვრების დანგრევა. Ძალიან საინტერესო თემაა ასევე ისიც თუ კონკრეტული მიწისნაკვეთი გასქვისებულია, მაგრამ აი სადღაც ვიღაცას მოეპოვება ძველი საბუთი ან მებაღეობის დროინდელი ან მიღება ჩაბარების აქტები, ამ შემთხვევაში შემზენი ვალდებულია თუ არა დააბრუნოს ეს მიწა, თუ მაგალითად კანონიერ მფლობელს, ანუ ვინც აღმოაჩენს საბუთს, შეუძლია რომ მიწას მონაცვლეობას მიმართოს ასეთ შემთხვევაში. ძალიან სწორი შეკითხვა დასვით. მეგობრებო, ვინც არის შემზენი, არსებობს სამართალში კეთილსინდისიერის შემზენის პრეზუმფცია და კეთილსინდისიერის შემზენი დაცულია კანონის მხრიდან. ეს იმას ნიშნავს, რომ თუ პირმა შეიძინა მიწის ნაკვეთი და ეს მიწის ნაკვეთი იყო კონკრეტული პირის საკუთრებაზე, მას არ მოეთხოვება ამ მიწის ნაკვეთის დაბრუნება, ვინაიდან ის თავისი თვალსაზრისით არის კეთილსინდისიერი. მან შეამოწმა საჯარო რეესტრში, საჯარო რეესტრში იყო რეგისტრირებული მიწა და მესაკუთრისგან შეიძინა. ამ შემძელს არ აქვს ვალდებულება დააბრუნოს მიწის ნაკვეთი, მაგრამ სამაგიეროდ ის, ვინც გაყიდა, ანუ პირი, რომელმაც უკანონოდ დაირეგისტრირა და შემდეგ გაყიდა, ეს პირი ვალდებულია, რომ მიწის ღირებულება დააბრუნოს. ეხლა პრობლემა ის აღარ მეგობრებო, რომ ხოში უნდა ვიცადოთ, რომ გვერდს ვერ მოვაკლოთ, შეიძლება დღეს ვისარგებლოთ, მაგრამ ხოლმე ის ხო. უბრალოდ აქ ერთი საკითხი უნდა დავა კონკრეტოთ, რომ სამწუხაროდ არის ასეთი სურათი, რომ ეს მიწის ნაკვეთი როცა დაირეგისტრირა, ვთქვა, პირმა მაშინ სულ სხვა ღირებულება შეიძლება ქონდა მიწის ნაკვეთს. და დღეს სხვა მოცემულობა და შეიძლება, ანუ მოუწევს დღევანდელი აღრიცხვით არსებული თანხები და ასე გამოდის, შეხედოთ კიდე თუ დაკონკრეტდება ფასთან დაკავშირებით ჩანაწერი, მაგრამ დღეს არსებული რეალობა ასეთია. ასე რომ მალე დააბრუნოთ, ყოველდღურად ზვირდება მიწების ფასი. ეს საინტერესოა, რა ხდება იმ მიწის მფლობელების შემთხვევაში, ვისაც ამჯერად უკვე თვითნებურად აქვთ დაკავებული მიწები. აი როგორ უნდა დაირეგისტრირონ ამ ადამიანებმა მსგავს შემთხვევაში ეს მიწები? ამ შემთხვევაში კარგი ის არის, რომ მოგეხსენებათ 2022 წლიდან დაიწყო მიწების სისტემური რეგისტრაცია და ყველა ის პირი, როგორც თქვენ ძანეთ, ვისაც დაკავებული აქვს მიწა და 2007 წლამდეც დაკავებული ჰქონდა თვითნებურად, ანუ სარგებლობს მიწის ნაკვეთით, მაგრამ არ არის მასზე რეგისტრირებული, ასეთ შემთხვევაში ეს სისტემური რეგისტრაცია იძლევა იმ საშუალებას, რომ პირმა დაირეგისტრიროს კანონიერად ეს მიწის ნაკვეთი. ეს პროცესი არის უფასო, ეს უნდა აღნიშნოთ, ამისთვის პირი არაფერს არ იხდის. ყველა რეგიონს აქვს თავისი დრო, სისტემურად შედის საჯარო რეესტრში და არეგისტრირებს მიწის ნაკვეთებს. ეს თუ ჩვენ რეგიონს როდის უწევს ეს სისტემური რეგისტრაცია, ამის გადამოწევა მარტივია, შეგვიძლია საჯარო რეესტრის საიტზეც ვნახოთ, გეგმა გრაფიკი არის, რომელ თვეს, რომელ წელს, რომელ რეგიონს უწევს სისტემური რეგისტრაცია, შედის საჯარო რეესტრში და სისტემურად არეგისტრირებს მიწის ნაკვეთებს. აქ დაგვჭირდება თუ დოკუმენტი გვაქვს, დოკუმენტი, თუ არა დაგვჭირდება მეზობლების თანხმობა, ეს არის ორი კარის მეზობელი ან სამი მეზობელი ბლოკიდან და ასე შემდეგ. თავარი არის ის, რომ თუ კი ჩვენ ან დოკუმენტურად ან მეზობლების თანხმობით შეგვიძლია დავადასტუროთ, რომ ჩვენ ნამდვილად ვფლობდით აღნიშნული მიწის ნაკვეთს, ამ შემთხვევაში შეგვიძლია კანონიერად დავირეგისტრიროთ ეს მიწის ნაკვეთი. ოღონდ აქაც უნდა მოუწოდოთ ისე მოსახლეობას, რომ არ ღირს ალბათ აქ არაკანონიერი გზებით ესე იგი კვადრატულობის თუ ასე შემდეგ გაზრდა თუ მიწის ნაკვეთების მისაკუთრება, რომელიც რეალურად არ გვეკუთვნის, იმიტომ რომ ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული და დაჭერა. ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა და გამოვიყენოთ, როდესაც დავა მეზობლებს შორის კონკრეტულ მიწის ნაკვეთზე, ამ შემთხვევაში როგორ რეგულირდება კანონით ეს? დიახ, თუ კი საჯარო რეესტრში შედის დასარეგისტრირებლად, მაგრამ აღმოჩნდება, რომ არა თუ თანხმობა არ აქვს მეზობელს, მეზობლის პირს, არამედ დავა არის მეზობლებს შორის. ახლა იქ ფლობელობაში თქვენ არაერთი წარმოიდგინეთ რამდენი შემთხვევა, როდესაც მეზობლები დაობენ იმაზე, რომ არა, მე ამას უფლო წლების განმავლობაში ჩემი წინაპრები იმას ფლობდნენ, მომიჯნავენ მიწის ნაკვეთებზე და ასე შემდეგ. თუ დავა არის მეგობრები, ამ შემთხვევაში დავა წყდება ზოგადად სასამართლო წესით და მერე უნდა მოხდეს რეგისტრაცია, თუმცა ძალიან კარგი ასევე მედიაციის ინსტიტუტი და მე ყველას მოუწოდებდი, რომ ისარგებლონ მედიაციის ინსტიტუტით, იმიტომ რომ იაფიც არის, ხარჯები არ არის სასამართლოში ამ შემთხვევაში და დროის თვალსაზრისით ძალიან ეფექტურია. ამიტომ ვთქვათ, ვისაც ასეთი დავა აქვს, კარგი იქნება, რომ ჯერ მედიაციაც ადოს და თუ არაფერი არ გამოვიდა,
და შემდეგ მიმართო საზამთროს. მადლობა. Ძალიან დიდი მადლობა, ძალიან აქტუალური თემაა ბოლოპერეში და იმედია გასარგებლო ინფორმაციაც იბატონო. ასე ვთქვათ, იარაღაც გამოვიყენოთ იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში ისევ ჩვენ არ დავიზარალოთ, ასე ვთქვათ. Ну, მოიტყუებთ მეგობრებო თავს. Თავი და ჩვენი ახლობლები.